ჩვენი ეთერი ეთმობა გადაცემას პერსპექტივა. მისი წამყვანია წმინდა მოწამეთა კვირიკესა და ივლიტას ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი გიორგი ლიფშიძე. დღეიდან ყოველ ოთხშაბათ სამარხზე ამ დროს ვისაუბრებთ მოზარდ და პრობლემებზე, პრობლემათა გამომწვევ მიზეზებზე და გამოსავლის გზებზე. ფიქრობთ ამ გადაცემით კიდევ უფრო დავუახლოვდებით ერთმანეთს. მოზარდი, ოჯახი, მასწავლებელი და სკოლა. ისე არაფერი სჭირდება დღეს თითოეულ ჩვენგანს, როგორც სიყვარულზე, ურთიერთგაგებაზე, ურთიერთდანდობაზე დაფუძნებული ერთსულოვნება. მოუსმინოთ ჩვენს მომავალ თაობას. რაც ვხედავთ მათ, რას ფიქრობენ, რას განიცდიან და როგორ უყურებენ ცხოვრებას. ალბათ საზოგადოებაც დაგვეთანხმება და ტელემაყურებელიც, რომ მათგან ბევრს საინტერესოს შევიტყობთ. იბრძოლეთ ჩვენი გმირი წინაპრების მსგავსად, რათა საკუთარ თავში და თქვენს გარშემო დაიცვათ თქვენი წილი საქართველო. დღეს ეგომია თქვენი დიდგორი, თქვენი ბასიანი. სრულიად საქართველოს კათოლიკოს-პატრიარქი ილია მეორე.